გამარჯობათ მეგობრებო, დიდი ხანი არ შეხვედრივართ. ფაქტიურად მე ჩემი მოვალეობა მოვიხადე და დავამთავრე ლექციების კურსი. თუმცა ამ ხნის განმავლობაში როცა ვაკვირდები საერთოდ რაზე საუბრობენ Facebook-ში, ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ცუდი მდგომარეობაა რა. როგორც მასწავლებლების მხრიდან, ისე მსმენელის მხრიდან. ძალიან არ მინდა მე გავწვავო ეს ამბავი, მაგრამ აი კატასტროფის დონეზე არის აბსოლუტური უმრავლესობის ცნობიერება რა. აი კატასტროფის დონეზე. თან ეს ხდება 21 საუკუნეში. მაგრამ ეხლა იძულებული გავხდი, რომ პასუხი გამეცა იმ ახალგაზრდა ბიჭისთვის, რომელმაც დიდი აჟიოტაჟი დაატრიალა Facebook-ზე. აი ნეოს სახელით. მე მაგის ლექციები მანახეს გადმომიგზავნეს მე რას ვიტყოდი და ნუ ვისმინე ეს ლექციები აი გზავსი ამას რძენი მე არაფერი არ გამიგია და ნუ არ ვიცი რა ეს საითი ყურება ეს ჩვენი ეკლესია ნამდვილად არ მესმის რა ერთ-ერთ საუბარში ეს ადამიანი იძახის რომ იახვე და იესო ერთი და იგივეა ნუ თუ პირიქით იძახის იესო და იახვე ერთი და იგივე არისო და ძალიან დამწყდა გული ჩემს მენერწლებს. თქვენ თვითონ წარმოიდგინეთ თქვენი თავი ჩემ ადგილას რა. იწონებდით ჩემ ლექციას მე მახსოვს. კი მაგრამ რისთვის მისმენდით ამ რისთვის ვსაუბრობდი რა. ან ეხლაც რომ გამოვედი მე საერთოდ რო არ ვაპირებდი რაიმე ლექციის ჩაწერას, მე მელოდებოდით. ის ჩემი ლექციები იმიტომ მიმდინარეობდა მთელი ამდენი ხნის განმავლობაში ხო? წლების განმავლობაში ვდებდი მე ლექციებს, იმიტომ რომ ის ახალგაზრდისთვის პასუხი ვერ გაგეცათ, გამოურესხა თავი მთელ საქართველოს რა. ან ეს ეკლესიას საითი ყურება მე არ ვიცი რა. ძალიან მაგრამ მასღენა ჩემო მსმენელმა. თქვენც არაფერი არ გისწავლიათ. ეს ადამიანი ისეთ რამეს იძახის, მაგაზე პასუხის გაცემას რა უნდოდა? მართლა ბოლო ჟამია რა, აბა რა აქვია ბოლო ჟამს გონი შეშლა დაესწრებათო. მეტი რა გონი შეშლა უნდა დაესწროს რა. თავად ეთყობა რომ ეკლესიურია. და მე მეკვირს დავიჯერო რომ ეკლესიის ჩინოვნიკებს არ აქვთ ამ ბიჭის ესაუბარი მოსმენელი. და თუ აქვთ მოსმენელი ამ ბიჭის საუბარი მისი მოსმენის მერე ეკლესიამ სხვაზე სიტყვა ამპარტავანი როგორღა უნდა გამოიყენოს. თავად ისია შეპყრობილი ამპარტავნობით, რომ ვერც კი ამჩნევს რამდენ სისულელეს საუბრობს. სადაც ჩანს, რომ იოტის ოდენა წარმოდგენა არ აქვს რელიგიურ საკითხებს. თუმცა ეს სწორედ ეკლესიურობის ბრალია. ეს ბიჭი ჩანს, რომ ეკლესიის წიაღში არის აღზრდილი. მე მინდა სასულიერო ჩინოვნიკების ლიდერებს მიმართო. თქვენი აღზრდილი, ანუ ეკლესიის წიაღში აღზრდილი. ახალგაზრდა ბიჭი ერთ-ერთი საუბრისას გვასწავლის, რომ იესო და იახვე არის ერთი და იგივე. ეხლა მე თქვენ გეკითხებით რა, ასეთი რამ 2000 წლის განმავლობაში არასდროს თქმულა ჩვენი ეკლესიის მიერ. არასდროს ეს არ გამოსულა ეკლესიის კედლებიდან. და მაინტერესებს თქვენი გამოზრდილი, თქვენს გარეშე როგორ აძლევს უფლებას თქვას ის, რასაც ამბობს. ხო და გამოდით ახლა ხალხის წინ და მოახსენეთ ხალხს. აი მოკლედ და კონკრეტულად რა. ეს თქვენი ვალია. როგორ გავიგოთ ჩვენ უბრალო მოკვდამა ხალხმა რომ იესო ქრისტე იახვეა რომელიც ამ დღემდე არავის არ უთქვია და თუ ის თქვენ კედლებში გაიზარდა და აღიზარდა ეკლესიის წიაღში მე რაღაც არ მჯერა რომ მათ ეს გარეშე გზავსი რამ ეთქვა იმას რასაც ეხლა ისაუბრობს ალბათ გაივლიდა მანამდე ვინმესთან თქვენთან ხო ესე იგი თქვენს მაგის შეხედულობისა ხართ? თქვით უბრალოდ ან ხო არ არა იახვე, რასაც ეს ახალგაზრდა იძახის, მართლა იესო ქრისტეა, ან იესო ქრისტე მართლა იახვეა? ეს თქვენი ვალი არის. მისი საუბარი
რომ ასეთ რამეს იძახის, ეკლესიის დაკნინებაა, მეტი სხვა არაფერი. სადაც ჩანს, რომ 2000 წლის განმავლობაში ეკლესია ამის შესახებ არის ვერც მიხვდა, ვერც ბიბლიიდან, ვერც სახარებიდან და აი ეხლა 2000 წლის მერე ქრისტიანობის მიღებიდან 21 საუკუნეში გამოჩნდა ეს ახალგაზრდა ბიჭი, რომელიც გვეუბნება, რომ ქრისტე იგივე იახვეაო. და მეტიც, მე დავდებ მაგ მასალას, სადაც ის მაგას ამბობს. და რა ჩანს, დააკვირდით რა. და თვითონ როგორც პიროვნება ისეთ ცუდ გზაზე დგას, რომ მე არ ვიცი რა, ჯერ ახალგაზრდაა და ესაუბრება, აი მართლაც რომ რაღაც აი სასყალები საუბრობს ის. ერთ-ერთ ახალგაზრდა ბიჭს თავის ხელას არ პატარას უფრო იაღოვებს. ისედაც თავისი გაჭირობა ყოფნით იმათ რა. მაგრამ როგორ ეშმაკურად ესაუბრება, ამას თუ ერი ვერ ხედავს, ეს ერი საბოლოოდ გამოთაყვანებულა რა. მე კაი ხანია ხედავ რამდენ მართებას კარი ისპობა ერი საერთოდ. ცნობიერება ესპობა საერთოდ რა. აზროვნების ელემენტარული, ანალიტიკური აზროვნების ელემენტარული ძალა არ გააჩნიათ. და საუბრისას ისე მიყავს საუბარი ჯერ ხო ამნებს. და ისე მიყავს საუბარი, რომ თითქოს კარგ საქმეს აკეთებს, რომ ამ ბიჭს დაანახოს, თუ რამდენად კარგია ქრისტიანობა იაღოველობაზე. და მიყავს იქითკენ, რომ დაანახოს, რომ გადამოვიდეს ქრისტიანობის. და ელაპარაკება და მანამდე სანამ გადამოიყვანს ქრისტიანობისკენ, უმტკიცებს იმას, ეს არ მოგიდგენია, რა ამპარტავანი უნდა იყოს, რა დონეზე არის აცდენილი მისი ცნობიერება და მისი აზროვნება ჭეშმარიტებას, რომ მანამდე თვითონ ეუბნება, რომ უმტკიცებს რაღაც იმეებით რა, რომ პირიქით გააკეთოს, უმტკიცებს, რომ ქრისტე, იესო ქრისტე იგივე იაღოვა, რომ ესენი იდენტიურები არიან. შედალოცვილო, შენ თუ იმას ანახებ, იესო ქრისტე იგივე იაღოვა არის. და ამ გზით თუ გინდა რომ ის გადმოიყვანო ქრისტიანობისკენ, ერთხელ მაინც შენ მატვინ მარგი კარნახა ეს სისულელე, რომ შედალოცვილო თუ მაგას უმტკიცებ, რომ ეს იდენტიურები არიან, გინდა ქრისტე გითქვია და გინდა იეჰოვა. ბარაღა შენ გადადი რა, იქითკენ რა, იეჰოველებისკენ რა. ხო მაინც ქრისტიანი იქნებია რა. რაღა ის გადმოყავს შენზე? რა მნიშვნელობა აქვს ახლა ადგილებს თუ გაცვლი თქვენ რა? აი რა მნიშვნელობა აქვს? შენ რატო არ გადადიხარ იგი? აი მე გეუბნები შენ გადადი რა იეჰოველებისკენ რა. იმიტომ რომ მე გიმტკიცებ შენ, რომ იეჰოვა იგივე ქრისტეა და გადადი რა. რა ის გადმოდი? რა მნიშვნელობა აქვს ის გადმოვიდო შენ გადახვალ იქით მაშინ რა. მე არ ვიცი რა ხახნო რა. რა ხდება ამ ქვეყანაში? ხო და ახლა პირდაპირ გეკითხებით რა. აი თქვენ გეკითხებით, საპატრიარქოს ხალხს ვეკითხები, ვისაც კიდე განჯის უნარი ცოტა შერჩა რა. აი როგორ ვფიქრობთ რა, გამოდით რომელიმე და გითხარით რა. იესო ქრისტე და იახვე ერთი და იგივეა. მე ჩემს გეტყვით რა. ვინც მაგას ლაპარაკობს, რომ იესო ქრისტე და იახვე ერთი და იგივეა. ან არის აი წარმოუდგენლად ბრიყვი. აი რაღაც წარმოუდგენლად რა სიტყვა მოვნახო აღარც ვიცი რა. ან არის მაგარი ავანტიურისტი რა. ვიდრე ახლა გადავალ აი ამ საკითხთან დაკავშირებით უფრო სიღრმეებზეც გადავალ. მე მინდა ყველას ისე უთხრა ის, რასაც მე ლექციების დროს ხშირად ვახსენებდით. და იქნებ როგორმე დაიმახსოვროთ. იცოდეთ, ეკლესიურობა და რელიგიურობა სხვადასხვა რამეა. რელიგიურობა არის სუფთა მეცნიერება, შემოქმედისა და სამყაროს შემეცნების შესახებ. ეკლესიურობა ეგეთი არ არის. ეკლესიურობა დაფუძნებულია დოგმებზე, იმან თქვა, ასე უნდა ვთქვათ. იმან თქვა, და არ შეცვლილა დღემდე, ხო? არაფერი. ორაი რელიგიურობა, როგორც მეცნიერება, განვითარებას მოითხოვს, კიდევ და ასე შემდეგ. აი მე პირდაპირ შემიძლია გითხრა და პასუხს ვაგდებ ჩემივე სიტყვაზე. რომ თუ გინდათ რომ რელიგიური საკითხები შეისწავლოთ,
აი თანმიმდევრობით, მეცნიერულად. თქვენ უნდა იკითხოთ ჩემი ლექციები. იმიტომ უნდა იკითხოთ ჩემი ლექციები, რომ სწორედ მად ნახავთ თქვენ კავშირს რელიგიასა და მეცნიერებებს შორის, რომელიც ჯერ არ გაკეთებულა. ჩვენ თეოლოგებსაც მოუწოდებთ, მე მომმართავ თეოლოგებს. აი რა ხდება, აი გამოდით რა, დაუპირისპირდით რა. იმიტომ არ გამოდიხართ, გაიგერო? არც თქვენ არა ხართ, არა რელიგიურები, ეკლესიურები ხართ. საერთოდ თეოლოგიიდან, აი ისე შორს ხართ, როგორც სადამისა. არაფერი თქვენ არ გესმით რა წერია ბიბლიაში. და უძველეს ტექსტებში, გინდა ეგვიპტეში, გინდა შუმერებში, თქვენ არ იცით იქ რა წერია რა. და მე ვერ გავიგე რა, ვინმე გიშლით, აგე დავდე ლექციები და ჩაიხედე ჩიქლი და მე დამიპირისპირდით, მე, აი თქვენ რო აქ ამბობთ რაღაცას აქ ამბობთ, არ შეიძლება რომ ვისაუბროთ კაცო ერთმანეთთან, ვერ გავიგე. თქვენი ვალი არ არის, მე რამდენად ვიძახი, ეკლესიას ვონო, თქვენი ვალია იქნება მე ხალხს ვატყვილება რა. გამოდით რა, ვერ უყურებ და ჭკუაზე არ არის ხალხი უკვე. რო ვაფშე რა, სად ბანაობენს, სად დადია, სახს როგორ აგნებენ, უკვე ის გამიკვირდება მალე რა. მოვედით იქამდე რა, რო ახლა იესო იახვია თვითონ. ამას არ უნდა გამოეხმაუროთ, კაცო. აბა რის იქცამთ ერთი ვერ გავიგე რა და რას დაქრიხათ ამ ეკლესიებში და საერთოდ ან მოზღურები რისთვის აკავთ ერთი გამაგებინეთ რა. როს ქვეყანაში იმან ის ილაპარაკოს, მაგარი მართლმადიდებელი ქვეყანა ყველას თავისი აზრი თუ აქვს რა. ყველა მართლმადიდებელია თავისი აზრის გამო, ხო? თუ გინდათ რომ რელიგიურები იყოთ, აი ნამდვილად ჩემი ლექციები უნდა მოისმინოთ რა. მაგრამ გადალოცულებო თუ გინდათ რომ ეკლესიურები იყოთ, ეკლესიურად დარჩეთ. მაშინ აუცილებლად უნდა ზუსტად ისე გაიმეოროთ ყველაფერი, რასაც თქვენი ეკლესია გიკადაგებთ. რამე პრობლემა კი არ არის. დარჩით ეკლესიური რა. მაგრამ როცა ეს იძახის რომ იესო იგივე იახვია, თქვენ არც რელიგიურები რჩებით და არც ეკლესიურები რა. უკვე აქამდე მოხოდით რა. რო არცეთი აღარ იყოთ რა. აი სადამდე მოგვიყვანა თქვენმა შეუმეცნებელმა ეკლესიურმა დოგმებმა. ეხლა მომისმინეთ ყველა. და შენც ნეო მორფეუსის რჩეულო. აი რამოდენიმე ლექცია რაც მე მოვისმინე და რაც დამშა გონებაში. ეხლა იმაზე დაგელაპარაკებით. გეტყვი რომ იესო და იახვე არ არის ერთი და იგივე და არ შეიძლება რომ იყოს. იახვე ღმერთია. იესო კი არა. რასაც ტიმოთე ამბობს. ტიმოთე ხო გახსოვთ რასაც ამბობს არა? რომ ერთია ღმერთი და ერთია შუამავალი ღმერთსა და ადამიანს შორისო. იესო ქრისტეო. ვისაც ერთი სახარება მაინც აკითხული გაქვთ. აი მაგალითად მათეს სახარება, ხო? და ვისაც არ წაგიკითხიათ, აი ჩემი თხოვნა იქნება რომ წაიკითხეთ, თქოს გონება დაატანეთ, ეხლა ვერ გავიგე, ახლა თუ გონება არ დაატანე, იკითხე რამდენიც გინდა რა. შეაყარა ხა კედელს ცერცვი, ხო? აი გონები წაიკითხეთ. აი თქვენს გულებში ჩაიხედეთ. და თუ რომელიმე თქვენთაგანი აი წაკითხვის მერე იტყვის, აი რაც მე წავიკითხე სახარებაში, ამტკიცებს ეს სახარება, რომ იესო ქრისტე არის სამყაროს შემოქმედი ღმერთი. აი გეუბნებით, რომ ის ადამიანი იქნება ცრუ, მატყუარა. და ასე ხდება 2000 წელი. მე ვიცი მაგალითად ეს რატო ხდება. და ეხლა შორს ამიყვანს ამაზე ფიქრი, როგორ რის გამო ჩაიდო ეს თემები რა იყო, რა მოყვა ამ თემებს მე. საშინელების მოყვა ამ თემებს რა. ბევრი სიმართლით მქონე ადამიანი შეეძლია ეგ იცოდეთ. ისინი იმათ არაფერი ის ინტერესი არ ჰქონდათ, რომ ესე არ ყოფილიყო. უბრალოდ იცოდნენ, რომ ესე არ არის. და შეიძლება რომ ყოფილიყო, რომ ღმერთი სულ სხვა ფენომენია. ხოლო ეს ახალგაზრდა როცა იძახის, რომ აი იაჰოვა და ქრისტე ერთი და იგივე არისო. მე ამას ხვდები რატო იძახის. იმიტომ იძახის, რომ მოარგოს სამების არსს. იმიტომ რომ რასაც ახლა მე ვიტყვი, ყველას ეგ გულში არ იძახით უბრალოდ. მალავ თქვენ გულებში და რა?
2000 წელიწადია ჩვენმა ეკლესიამ ვერ მონახა ისეთი ახსნა სამების, რომ ადამიანს ის შეეცნო. და ჯანმრთელდა იმით, რომ სამება ეს არის მამა, ძე და სულიწმინდა. და შემეცნებული არა აქვს. აი ეს რას ნიშნავს? და როგორც აქვს შემეცნებული და როგორც იყენებს მე ამაში, ყველაფერი არის სიცრუე ტყუილი და ნუ არ ვიცი რა, აი რომ არ შეიძლება რომ ეგრე განსაზღვრო მამაძე და სულიწმინდა. მე მახსოვს მე გაჩერდა ამაზე ლაპარაკი აბრაამთან სამი პიროვნება მოდისო და მამაძე და სულიწმინდა მოვიდა აბრაამთანო. ნუ რა იყო იცის? კოშმარი რა. ისეთი ახსნები ქონდა სამებას და ეგ დღესაც იცის ჩვენმა ეკლესიამ რომ სამების ცნება ვერად და ვერ მოარგო ისე რომ ადამიანის ცნობიერება დამშვიდდეს. და ეხლა ეს ახალგაზრდა ცდილობს და ეს ახალგაზრდა რო ცდილობს მიიყვანა იქამდე რომ იზოლებული და როცა მიხავს სამკეთკენ რომ სამების ცნებაში რამე გამოამჟღავნო ისე რა იზოლებული რომ ეს ეგრე თქვა. იმიტომ რომ ტექსტებს თუ დაუწყებ უკვე დაკვირვებას გონებრივად ეს ამას მიყევ ხარ იქამდე რომ ბოლოს შეიძლება თქვა რომ იესო იგივე იახვე უნდა იყოს მაშინ და სულიწმინდაც იახვე უნდა იყოს და იესოც უნდა იყოს და რა ვიცი აი აბდაუბდას დაიწყებ ისეთი აბდაუბდას ამ აბდაუბდას გამეორებას კი მიზნელდება და ეხლა მაგის სწორიახსნას მიიღებს ცნობიერება და ეს იმიტომ ხდება რომ იმ თავიდანვე არასწორად არის ჩვენ ეკლესიაში სამების ცნების განმარტება და მე გეტყვით არ ძველ აღთქმაში არც ახალ აღთქმაში სამების შესახებ არავინ არაფერს საუბრობს და სამების ცნება არც ქრისტიანული არ არის. სამების ცნების არსი ქრისტემდე არსებობდა და ეგ იცოდა ქართველმა ერმას კი და დავივიწყეთ და რითი შევცვალეთ. აი გაიხსენეთ თუ გინდათ ხალხური რო არის რა. დიდია წმინდა სამება ცისკიდურამდე ელავსო მისი ყმის გამჯაროებას და ნაბადივითას თელავსო. რა თქმა უნდა ხა ვერ ხდებოდა მაგას ხო? მაგრამ იყო იმ პერიოდში ისეთი ადამიანები ვიც იცოდა რაზე საუბრობდა. და ვის დაინტერესდება და შეიცნო სამების ცნება? კაი, ნუ წაიკითხავთ ბატონო და ნუ მოისმენთ ამ ჩემ ლექციებს რა. მორჩა. მაგას იპოვნით აუცილებლად უძველეს რელიგიებში. ეგვიპტე, შუმერები და ინდოეთში ხო აი პირდაპირ აღწერილი აქვს ისე კარგად აქ დალაგებული რა არის სამება ერთარსი და განუყოფელი. ეხლა ზურმუხტის დაფებში პირდაპირ ძალიან მაგრად არის აღწერილი ეხლა. ზურმუხტის დაფების ტექსტებს კი არა 2000 წელიწადია ბიბლიას კითხულობ და იქ ვერ გაიგეთ რა წერია და ეხლა ზურმუხტის დაფების ტექსტებს ასე იოლად ვერ შეწუდები და ახლა ისე რომ ვიღაცას რომელსაც საერთოდ წარმოდგენა არ აქვს არაფერზე ტვინი გამოუბრღო კი ბატონო რა მაგრამ აი ინდოში წერია იქ წერია და ამას უნდა გადახედოთ რა ყველაფერს და მას უნდა იაზროვნოთ. მაგრამ მე სიმართლე გითხრათ ბევრჯერ მithქვია რა რომ სამების ცნებას აი ჩვენ ცივილიზაციაზე მაქვს საუბარი რა. მე-19 საუკუნემდე ვერადინ ვერ მიხვდებოდა რა. შანსი არ იყო. ხოლო აი როცა აღმოჩნდა ელექტრომაგნიტური ტალღები მაშინ უკვე ტელესაში გამოჩნდა ეხლა იმას გამოიყენებდნენ იმ შანსს მაგრამ აი ეხლა 21 საუკუნეს რო დაიწყო არა ძალიან ისეთი შანსი მიეცა ადამიანს რომ ეგ გაეგო და შანსი რომ მოგვეცა იქიდან ჩანს რომ აი მე პირადად დავინახე რა არის სამების ცნების ისა და რომ ეს აღწერილი მაქვს იქ და თუ გინდათ რომ შემოусმელად გაიგოთ ვისაც არ მოგისმენთ ლექსია და არც სხვა ლიტერატურის კითხვა სხვა დაიწყებთ ახლა ინდუეთის და იმის ხო არ არის ხო მარტივი უძველეს ხელნაწერების სწავლა რა მე მოგცემ თვითონ გზას ერთ რამეს გეტყვით რა აი ერთხელ მაინც დაფიქრებულხართ რომ სახარებაში
ერთადერთი სახარება სადაც რაღაცა არის ნახსენები და თუ იმას შეიცნობ აუცილებლად გაგიყვანს ის სამების ცნების შეცნობისაკენ. ანუ გასაღები ის არის, აი რაც იმ სახარებაში არის. და ის რასაც ისახის სახარებაში, არც ერთი მოციქული მაგას არ ისახის, არც არაკანონიკურ სახარებაში და არც აპოკალიფსში არცაც არაფერს არ ისახის. მარტო იძახის ერთი და დანარჩენი ახლა უკითხარით ეგვიპტეში ახლა მაგას და ეთყობა ამ ადამიანსაც ეგვიპტიდან აქვს რაღაც გაგებული ხო და ეს არის ალბათ ახლა გაინტერესებთ ხო რომელი სახარებაა ეს არის იოანეს სახარება სადაც ადამიანი იძახის რომ თავდაპირველად იყო სიტყვა იყო ღმერთთანო და თავად სიტყვა იყო ღმერთიო და ყოველივე მისგან შეიქმნა და თქვენ გონიათ ეს გესმით რა ეს სიტყვები თქვენ შეგიძლიათ ისე გაიმეოროთ მასე თუთიყუშის გაიმეორებს თქვენ შემეცნებული არ აგავთ და არც არასდროს ეკლესიას შემეცნებული არ აქვს ეკლესია უბრალოდ იცოდა რომ ეს დიდი წიგნი იყო დიდი ადამიანების დაწერილი და აი როგორც 2000 წელი ამ სიტყვებს ყოველთვის იმეორებდა რომ სიტყვით შეიქმნა შუმერებიც მაგას იძახიან სიტყვით შეიქმნა მაგრამ ისინი რას იძახიან რას წერზე მაგაზე ხო არ არის ჩვენ ხომ უნდა დადგეს რომ ეს შევიცნოთ რომ აი ჩვენმა ცნობიერებმა თქვას აუ გავიგე აი თურმე რაში ყოფილა საქმე მაშინ არის ეს მადლი თორე შენ თუ ახლა იმეორო კიდევ იმეორო ეგრე თუთიყუშის იმეორო და რა ვქნათ ახლა რა ის ნობელის პრემია მივიცა თუ აკადემიაში მივიღოთ თქვენ არ აგართ ეგ შემეცნებული და არც ამ ახალგაზრდამ არ იცის ამიტომაც არის სამების ცნობას ისი ატრიალებს თვითონ რომ თვითონაც არის და თვითონ ებნება მე კიდე რა ვისაც უხსნიდა მაგას მე გაექცა იმას ლაპარაკი დროს ამათონო და რატო ვიძახი მე რომ აი მე-20 და 21 საუკუნეში უკვე ეძლევა შანსი ამ ადამიანებს აი ამ ადამიანებს იმიტომ მიეცემათ შანსი ვის ეუფლება ფიზიკის იმაღმოჩენებს ბიოლოგიის მარტო ფიზიკაზე კი არა ბიოლოგიის ნეიროფსიქოლოგიის აი მაღმოჩენებს აი რაც გააკეთა გარეავმა რაც გააკეთა მასურო ემოტომ რა ვიცი რა რაზეც საუბრობენ დღესაც არის YouTube-ზე დევს ჯო დისპენზას ლექციები რა ვიცი რომელი ერთი აი ბრიუს ლიპტონის და ბევრი მეცნიერები არიან უკვე გამოსულები მართალია ისინი ცოტა იქ მაგრამ უკვე მისულები არიან რა რაღაცა თემამდე ანუ იმ თემამდე რითიც დაიწყო მე-20 საუკუნე ეს არის ელექტრომაგნიტური ველები ეს არის ტორსული ველები კიდე ერთი აი ყველაზე ისეთი ველი ცნობიერების ველი ყველაფრის მომცველი ველი რომელიც დღეს ფიზიკაში ცნობილია კვანტური ველით ყველაფრის შესაძლებლობების ველი და ამის შემდეგ თქვენ რო ეუფლებით ასეთ რამეს უნდა მიხვდეთ რატო იძახის იესო იმიტომ ვიძახე მე რომ ის რასაც ამბობს ყველაფერს მართალს ამბობს სადაც ჩანს აი მარტო ამ სიტყვებით ჩანს ეგა რა სადაც მართლა ჩანს რომ წარმოუდგენლად დიდი ცოდნა მოუტანა მან ისრაელს კიდევ ვიმეორებ ისრაელს მოუტანა სადაც ის ამბობს რომ ღმერთი არავის არ უნახავსო რადგან იგი არის სულიო და ჩვენს პატივი უნდა მივაგოთ მაცო ჩვენცო თავის თავზე იზახის ხო ჩვენცო აი ჩვენს მე შენცო პატივი უნდა მივაგოთო სულითო და ჭეშმარიტებითო აი წარმოუდგენელ სიტყვებს ეუბნება და რატო ეს უნდა გესმოდეთ თქვენ ჭეშმარიტება რა არის ეგ უნდა იცოდე და არაფერი ისეთი არ არის რომელიც დღე არ იცოდით თქვენ რა არის ჭეშმარიტება იხმარობდით ამ სიტყვას ჭეშმარიტება ეს არის სამყაროსეული კანონების ერთიანობა რა ერთად სამყაროსეული კანონების იმიტომ რომ კანონი მართავს სამყაროს მე დათქვამი მაქვს თქვენთან როგორ აფერ ახლა შორს არ მინდა რა წავიდე რა ახლა აი მოკლედ ამ ახალგაზრდის გარშემო მინდა ვილაპარაკო და ეგ არის ჭეშმარიტება კანონთა ერთობლიობა ანუ ცოდნასთან დაკავშირებული ფენომენი და ნახეთ რას გეუბნება ჩვენცო სულითო ანუ სინათლით უნდა ვცეთ მას პატივი რომ ნათელი გონება გქონდეს ადამიანს
და ჭეშმარიტებით ანუ შენი ცოდნით, შენი წისვლით უნდა ესე იმ უხილავს პატივი. კიდევ მეორე ღმერთი არავის არ უნახიო, რამე თუ იგი არის სულიო. რატომ უნდა ეთქვა ქრისტეს ეგა? არ უნახია ღმერთი არავის? მაგრამ ბიბლია გვატყუილებს, ვერ გავიგე. არ არის ლაპარაკი რომ მოსე შეხვდა ღმერთს და ხელს აგაფარებდა, აქ შედიდა უთხრა ღმერთმა მოსეს და ის გამოვიდა ისე აბრაამს შეხვდა და იაკობს ეჭირავა და რაღაც ეგეთები რო წერია იქ არა. არ უნდა ვიფიქროთ რა ღმერთი არავის არ უნახია. და თვითონ არის ახეს, მეტად არიან ის თავისუფლებისათვის თუ რომელი თავი ახლა ზეპირაც არ მახსოვს, რამე თუ ისინი ღმერთს იხილავენ, ხო? ნუ კაი, არ უნახეთ და მე ხო ვიხილავთ არა. თუ ის უხილავი არის, მაშინ რაღაცზე ვიხილავთ. ან რატო გეუნებათ აპოკრიფებში, რომელსაც არ კითხულობ და გიმალავთ ეკლესია რა. ის ვინც სიცოცხლეში ვერ იხილავს ღმერთსო და ვერ იხილავს სასუფეველსო, ისო სიკვდილის მერც ვერ იხილავსო. სიცოცხლეში უნდა იხილო. ნუ ამის მგზავსი არაფერი არ უთქვა. ზუსტად ერთ-ერთი არის, რას არის ეგვიპტური რელიგია რა. რასაც ასწავლის ხალხს. აი, მე გეუბნებით, ქრისტიანული რელიგია, რაც ჩვენ გვაქვს ახლა რა. აი, ერთ-ერთი ზის. ნახეთ, რა საინტერესო რამეს გეუბნებით. ერთ-ერთი ზის ეგვიპტურ რელიგიასთან. იმიტომ თქვენ ეგვიპტური რელიგია არ ეცით. და საერთო არაფერი არ აქვს ვაფშე იმასთან, იუდეიზმთან რა. იმიტომაც გააკრეს ჯვარზე, რომ იმას სხვა ღმერთი მოიტანა რა. და ეგ არის დიდი შეცდომა. რას აკეთებთ თქვენ თვითონ არ იცით, რას აკეთებთ ხალხ, ნუ აი რა, როგორ გითხრათ, არ ვიცი რა, მართლა რა. ეკლესიასაც, ჩვენ ეკლესიასაც და ამ ახალგაზრდასაც და კიდევ უფრო გამოაშტერა კიდე ეს ხალხი რა. გონია თქვენ, რომ იახვე არის ის ღმერთი, რის მიმართაც თქვენ ლოცვა გასწავლათ იესო, ანუ მამაო ჩვენო რო ვიძახით, გონიათ იახვეზე არის ეგ ლოცვა. არაფერი საერთო იახვესთან არ აქვს იმას, რასაც თქვენ იესო გასწავლით. ის სხვა იმაზე გელაპარაკებათ, და ვისაც გელაპარაკებათ, ეგ არის რაღაც ფენომენის ერთ-არსი, სამი რაღაცა, აი სამი რაღაცა. ეგ რაღაცა არის თქვენ. სამი ეს რაღაცა ფენომენი ერთ-არსი და თან განუყოფელი არის ბიბლში, დალოცვის ახარებას ადამიანი კითხულობს და ციდან ჩამოზახავ ისო, ეგ არის ჩემი ძეო, ეს აქ დადის, ჭამს, სვამს, ის იქ დადის, ეგ არის განუყოფელი და ერთ-არსობა რა. ეს რამდა გიბრნელოთ ეს გონება რა, აი ხალხო, ნუ გასული ხართ ვაფშე მოხსახურაობის არიდან რა. თქვენ იმიტომ გაწყობთ და საერთოდ რა, ქრისტიანებს იმიტომ აწყობს, რომ იესო იყოს ღმერთი. ეს ხმას ხო თქვენ დაუფიქრებლად კანონების გარეშე იძახით ყველაფერს არა ისე რა ეკლესიურად რა. იმიტომ რომ ქრისტიანები ხართ ხალხო. თქვენ არ მოგეწონებოდათ პირდაპირ გეუბნებით მე თქვენ რომ თქვენ ქრისტიანები რო არ იყო და სხვა აღსარებლობის იყოთ. ნამდვილად არ მოგეწონებოდათ აი ესეთი ნათქვამი. იმიტომ რომ ღმერთი ყველასთვის ერთია რა. და მაგ თქვენი პირიდანაც იძახი და აღამანდა მაინც ისრაელში მოვიდა ის განკასდა და იქ მოვიდა. ხო და რაც შეეხება იმას რომ იესო ქრისტე იგივე იახვეა მე ამ ახალგაზრდის მიკვირს იცი და ეხლა მინდა რომ გამოვცადო ეს ახალგაზრდა რა. ეხლა მე რა ტექსტებსაც მაგას ვეტყვი თუ ეს ტექსტები მას გაეპარა კიდე იწვის რა ადამიანი ახლა მართლა ამ ხელას იგნია და ხანდახან თავ გვერდზე რო გაიხედავ თავს შეიძლება სხვა თავებზე დან დაიწყო მე კითხვა და ეს 2-3 ტექსტი 2-3 კი არა ძალიან ბევრი მე უბრალოდ 2 ტექსტს ვიტყვი და მაგით დავამთავრებ ყველაფერს რა. გაიგეთ მაგრამ აი ძალიან ცუდი იქნება და ისე მაგის სულისთვის არის ცუდი თუ მაგან ეს ტექსტები იცის და იმიტომ რომ ეს ტექსტები თუ იცის ეს ტექსტები არა თქმა მინდებს მაგას იმას რასაც იძახის აი ეს 2 ტექსტი არა თქმა მინდებს უბრალოდ რა. ხო და აი თუ იცის და დამალა რომ არ ჩამოეშალოს ის რის თქმას მაგას უნდა იცი მონდომებული იმიტომ რომ აღმოჩენასავით არის რა ეგა რა. დღემდე არავის არ უთქვია ეგა და აი ეს ახალგაზრდა იძახის რა. შენ სამ მოგიდგენია რა დონეზე უნდა იყო ადამიანი ახალგაზრდების ეგ შეგშონი ეს ბიჭო.
რომ აი განმორჩეული იყოს ვიღაცისგან რა. ეგ ძალიან ცუდი თვისება არის ადამიანის. თუ მართლა გამორჩა და ამიტომ ვერ გაევარა ალბათ იტყვის რა როგორ არის და რაფერი არ ჩვენ აგვიხსნის ბოლო და იქნებ შემი ლაპარაკიც ისე მოხდეს რომ იქით მომიხდეს ბოდიშის მოხდა მერე რომ ეს და პირველი მე ვაღიარებ რომ აი ახლა რა თავებსაც მე ვიტყვი აი ამას მიაქციოს ყურადღება და რას იქნება ის აგვიხსნას და თქვენ მსმენელებო შეიძლება დიდად ახლა ბიბლია თქვენ ჩვენსავით არ გეჭირათ ხელში მაგრამ ისქენით რა უნდა ახლა გეტყვი და გადაშალეს სახში ხო გაქვს ბიბლია და მიაქციოთ ყურადღებას რა სიტყვა ეგ ტექსტები ბევრ რამეზე გამახვილებთ ყურადღებას და რა ტექსტებია ეს უყურეთ გამოსვლა თავი 3-4 პარაგრაფი 18 ან ეს თავი კიდე გამოსვლა თავი მე-6 პარაგრაფი 16 გიმეორებთ კიდე თავი 3-4 გამოსვლის და პარაგრაფი 18 ან თავი 6 გამოსვლის მე-16 პარაგრაფი ხო და როცა ამ პარაგრაფებს წაიკითხავთ და ალბათ ეხლა ბევრი ფიქრობს რომ თქვა რა ეწერება შიგნით ხო მე ყველა საყურადღებოდ გეტყვით რა წერია ამ პარაგრაფებში რა ეკლესიის საყურადღებოდაც შენც ნეო და იაჰოველებსაც მოვახსენებ ამას რა ამ პარაგრაფებში მას შემდეგ რა თქვენ იაჰვეს მიიჩნევთ სამყაროს შემოქმედ ღმერთად და იმასთან გინდათ იესო გაიგივოთ აი ახლა თქვენ თვითონ თქვენ თავებს შეეკითხეთ რა იაჰოვა აი ყველა საყურადღებოდ იძახის ამას მე ვარ ებრაელთა ღმერთიო ღმერთი აბრაამისა ისააკისა და იაკობისა ის არ ეძახის ყველას ღმერთი ვარო რაც მართლა ჩანს ხომ კითხულობთ ამას ხალხო რა დაგემართათ რა ის ეგვიპტეს ანადგურებს ბავშვებსაც მოუკლავს ეუნება კიდეს გახსოვთ რას ეუნება რომ კრავის სისხლი აიღეთო და თქვენს იმეებზეო კარებებზეო მონიშნეს სისხლითო თქვენი კარებებიო და როცა სიკვდილის ანგელოს ჩამოვატარებო თქვენ არაფერი არ დაგემართებათო ხო და იმათ არ არის სასიამოვნო მოსასმენი ხო ჭირ ბავშვებს დაუხოცავს ეგვიპტელებს კიდევ იმეორებ გარდა იმისა რომ ძალიან ცუდი ფაქტი არის ის თავარი ეს არის ის იძახის მე ვარ ებრაელთა ღმერთიო ღმერთი აბრაამისო ისააკისო და იაკობისო კი მაგრამ ეს არაფერს არ გეუბნება თქვენ აი არ მესმის რა ხო და ახლა საინტერესო არ არის როცა ასე ანადგურებს იაჰვე ამას ყველაფერს ხო ხო და ამას იმიტომ ვიძახი რომ სიყვარული და თვითონ ეს ახალგაზრდაც რა იესო ქრისტე გარის ჩვენი სიყვარული და რა მომისმენია ხოლმე სუს ქრისტეს სიყვარულზე რო ალაპარაკებ როცა იეჰოვასთან აიგივებდა იეჰოვა რას გააკეთა და რასაც აკეთებდა ხო რომ ესო წაღვა მოუწყვია და მთელი პლანეტა გაწყვიტა ამას შენ სიყვარულს ეძახი რატომ არ ამბობ რომ ეს ყველაფერი თუ აიგივებ იესოს იაჰვესთან ეგვიპტის დაღუპვა წარღვნა მთელი კაცობრიობის გაწყვეტა სოდომ გომორა თუ რა ვიცი ხო რომელი ერთი თქვა ერთად ჩაიდინა იაჰვემ და იესომ რადგან ერთ არსი არიან ხო ერთად ჩაუდენიათ ეს ყველაფერი რა და თუ გინდა რომ ესი არ თქვა მაშინ ერთი ის გაგვაგებინე რა როცა იაჰვე ამას აკეთებს სამების ორი იპოსტატი სულიწმინდა და თვითონ იესო ქრისტე მაშინ რას აკეთებს კარგი რა იმაზეც იყო კიდე საუბარი აი ახლა გამახსენდა რომ როდესაც ელაპარაკება აი იაჰოვეს და სხვაგანაც იძახის მგონი ახლა ბევრი ლექსები მაგის მე არ მომისმენია იესო ქრისტეში არის ხსნაო ერთი ისე იძახის ხსნა რას ნიშნავს ეს ხსნა ერთი რომელიმე მეტი აგვიხსენით რა აი რას ნიშნავს ხსნა რისგან როდესაც ადამიანები უფლის წინაშე წარდგებიან თქვენ უნდა იცოდეთ
გინდას ეხლა რომ გარდაიცვლებიან ვინც არ უნდა იყოს და შედიან სულთა სამყუროში არავინ იქ არავის არ ეუბნება რა აღსარებულობის იყავი იქ მარტო სულს ამოსმებენ რამდენად შეიცნო მან შემოქმედი და როგორ იცხოვრა დედამიწაზე რა სიყვარულით რა ხემაინც თუ აქ რა დარგული ერთი აი მას შეგეკითხებიან არა ეხლა იმას შეგეკითხებიან აბა ეხლა როგორი აღსარებულობის იყავი და მართლა გჭირდებათ ამაზეც დაფიქრება ის თქვენ სულს ვარამე შეგეკითხებიან იქა აბა რა შეგეკითხებიან ქრისტიანი იყავიო და შეცეთქვი ქრისტიანი იყავი და ქრისტიანი იყავი და თუ ყველაფერი ცუდი გაგაკეთებული და ერთი სიკეთე არა გაგაკეთებული რა ადამიანები თავის საქმიანობით განიკითხება ქრისტემ გასავლად თქვენ როდესაც აი მას ლაპარაკობთ აი რასაც ლაპარაკობთ რომ ქრისტეში არის ხსნა და წარმოგენაც არ აქვს ხსნაზე არის საუბარი ხო პირდაპირ იძახით აი აინშტაინი იძახდა ხოლმე რა აი კამათის დროს რომ თქვენ ეხლა რასაც ლაპარაკობთო არა იცოდეთ ერთი რამეო რომ ღმერთი კამათებს არ თამაშობსო რა თქვენ რაღაცა ესეთ რამეს იძახით თქვენ პირდაპირ იძახით რომ ღმერთი თურმე კამათებს თამაშობს მართალია დღემდე თვითონ აინშტაინის სიტყვებიც ვერ გაიგეს რატო თქვა ეგა რომ ღმერთი კამათებს არ თამაშობსო და დარწმუნებული ეხლა მე რო გავემეორე მისი სიტყვები და გაიფიქრა ყველა რომ რა შუაში ეხლა ღმერთის კამათებით თამაში ეხლა მე თქვენ დაგანახებთ მაგას თუ შუაში არ არის და რა წარმოიდგინეთ თქვენივე საუბრით თქვენ ამბობთ რომ ღმერთი თამაშობს კამათებს აი ეხლა როგორ თამაშობს პირველ სწავლას ამოვიდა სული რომელიც უნდა განხორციელდეს ეს პლანეტა დედამიწაზე აქ რელიგიები არსებობს ხო ის და ის დაიზრა თუ არა სული ასანამ დაიზრება ღმერთი გააგორებს თურმე კამათებს და დუშაში დაჟდა აუ გაგიმართლა ძმაო შენ მიდიხარ ისეთ ქვეყანაში დავუშვათ საქართველო რა რომელიც არის ქრისტიანული всё ეხლა მეორე სული მოდის გააგორო კამათები და დუიაქე აუ კაი კაცი კი ხარ წინა რეინკარნაციაში კარგი იყავი მაგრამ არ გაგიმართლა რა მიდიხარ ისეთ ქვეყანაში რეინკარნაციაში რომ იქ რელიგია არის მუსულმანური რა ახლა გააგორა და რელიგია არის ბუდისტური რა და აი მასაც არ გაუმართლა რა სანამ დუშაში არ მოვიდა შაშიბეში რომელიც და მაშინ ქრისტიანობაში მოთხა და გაგიმართლა თურმე შენ თავარი არის ქრისტიანი იყო თორე იქ მე რას გააკეთებ რო არ თქვენიათ 21 საუკუნეშიც რომ ამჭყوازე ხართ განათქვეთ შობლები არა ხართ თქვენი შვილების ისეთივე შობლები არ არის თავისი პატარა ბავშვების ესე იგი მათ უკეთ დაბადებიდან განაჩენი გამოუტანეს ხო რომ მაინც არაფერი არ ეშორება რაღაც ქრისტიანად არ არის დაბადებული აბა თვითონ ღმერთი ბადებს სულებს რაღაცა ბადებს არც იესოში ახსნა არც ბუდაში ახსნა არც ზარასტუსტრაში ახსნა არც მუჰამადში ესენი მოვიდნენ მოგონი როგორც მასწავლებლები რომ გვასწავლონ ის რაში ახსნა ხსნა თქვენშია და ვერაფერი ვერ გიხსნით თუ რაღაცა ხსნაზე ლაპარაკობთ თუ თქვენ სინათლე გულში არ აამაღლეთ თუ სიყვარული არ ისწავლეთ თუ ცოდნა არ მიიღეთ ვინ გადასულა პირველი კლასიდან მეათე კლასში საერთოდ არაფერი არ უსწავლია რა თუ მანდა მაინც თქვენ გინდათ იერარქიაში რა სიმაღლეს იკავებს რა იერარქიის რა დონეს იკავებს იესო ქრისტე მაგ პავლე მოციქულს ნათქვამია ხედეთ საქმეს პავლე მოციქულის საქმეებს და იქ აღარ მახსოვს მეხუთე თავია მგონი რა უდელ თავარი მელქისედეკის წესი და თუ არ ვხვდები მეათე პარაგრაფს მიეცეთ თორემ თლიანად წაიკითხეთ რა იქ ისეთ რამეს ნახავთ რომ დასაფიქრებელი მაინც არის თუ ვერ გაიგებთ მაგას რა და მანაცო ქრისტეზე საუბრობს რა მელქისედეკის წესითო შეძლო რომ მღვდელმთავრის რანგში ამაღლებული იყო სამყაროს შემოქმედი იყო მღვდელმთავრის როლზე ფიქრობდა ხო მანაც შეძლო ანუ ქრისტემ დედამიწაზე გასხიოსნებას მიაღწიაო რა და მღვდელმთავრის რანგი დაიკავა მაგას გეუბნება მეც კი არაფერს თან წესითო
რომელსაც ქვია მელქისედეკის წესიო. მაშინ რაღაც უნდა ამას რაუბელა, ვიღაცა პიროვნება არსებობდა კიდე დედამიწაზე მელქისედეკის სახით. იმას დაუტოვებია წესი, რომელიც წესი თვითონ იესოს გამოუყენებია. პირდაპირ გეუბნება თქო, რომ ის უფრო დიდი არის ვიდრე იესო. ეს ძნელი მისახვედრია. ამას უშუალოდ ვიღაცის წესი იყენებდა იმის მიხედვით, რაღაც დასტობის შენზე ამაღლებულია, ხო, რომელიც გიტოვებს ისეთ რამეს, რომ შენ არა გასხიოსნე, გახთიურდე. ეს წერია მეთქი, სახარებაში კი წერიათ ეგა. გადაშორდა წაიკითხეთ რა. და მე როცა წაიკითხავ, ჩაღრმავდებით. მაშინ იმ სიტყვებს, როცა ქრისტე იძახის, რომ როცა მოვა ზეკაცისაო, როცა ლაპარაკობს, მოვა ზეკაცისაო, დაიხილავ თქვენ ზეკაცისას მომავალსო. არა, ღრმა და ღრმა წახვედი და ეგ შემლექსებში მიზერია. თქვენ თვითონ ქრისტეზე აღარ იტყვით, რომ გეტყვიან თქვენ, რომ კაცის ხარ თქვენ საბარა. მიხვდით თქვენ რასაც ვიძახე მე. როდის იყო რა შემოქმედი ღმერთი? იძახდა კაცის ზე ვარ მეო. ღმერთი, რომელიც უსასრულობას განაგებს და არ დასაბამი გაშენდა და არ დასასრული, იტყვის იმას, მე ვარ კაცის ზეო. და ღმერთი, რომელიც არის თვითონ სულიწმინდის წყარო, ის ჩაისახა მარიამში სულიწმინდის მეშვეობით. თვითონ არის სულიწმინდის წყარო და შეუძლია იმას მე ამიხსნას თვითონ რა, როგორ ჩაისახა ის სულიწმინდის მეშვეობით. სულიწმინდის მეშვეობით ჩაისახა თვითონ იესო ქრისტე მარიამში და მოვიდა როგორც მესია, როგორც მოძღვარი. ეგ სულიწმინდა კიდე გამოდის მამიდან, ხო? ისე გამოდის, რომ იესო თვითონ მამიდან გამოდის, ხო? და ის კიდე რო იძახიან ხოლმე რა, რომ ისე ჩვენ მართლმადიდებლები, მან კათოლიკებმა ჩვენ გვაჯობეს. ჩვენ ისიც რას ვიძახით? აი მიყვეს რა, აი ჩვენი ეკლესიის რომ მამიდან გამოდის სულიწმინდა და ძიდან არაო. წარმოგიდგენიათ, ნათლობას ქრისტიანულს ეძახიან და თავისივე პირით იძახიან, რომ ქრისტე და სულიწმინდა არ გამოდისო რა. შეიძლება არის ძალიან აბდაუბდა არის, აი ძალიან არის, გაიგე, ისე კი არ არის ახლა თვითონაც ბევრი რელიგიები თავის რელიგიებში ვერ გარკვეულან ბოლომდე, მაგრამ ამ ძალიან არის რა. და ის კაცი ხო იძახის, არა მე მამაში ვარ და მამა ჩემშია, ხო უნდა დაფიქრდეს 21 საუკუნის ადამიანი ამას, აი რატომ იძახის? რას უნდა ნიშნავს? გეუბნებით მე 19 საუკუნემდე ვერ მიხვდებოდნენ მეთქი და დღეს რაღაც უნდა მაგის მიხვედრას, ხო? როცა იძახის, რომ ღმერთი არავის არ უნახიაო, ის არის სულიო, როცა იძახის მე მამაში ვარ და მამა ჩემშიაო, არა? აი პირდაპირ დღეს ვისაც პატარა წარმოდგენა აქვს უკვე და სკოლაშიც კი უსწავლია, მიხვდება თურმე რაზეა ლაპარაკი რა. იმიტომ რომ თანამედროვე ენაზე შეიძლება ითქვას, გაიგე რომ ღმერთი არავის არ უნახია, რამე თუ იგი არის ველი, სული იგივე ველია, ცნობიერი ველი. ჩვენ სულ ყველანი ცნობიერ ვერში ვცხოვრობთ. იმ ცნობიერ ვერს კი არც დასაბამი გააჩნია და არ დასასრული. და ის ველი ჩვენშიც არის შემოჭრილი სხეულში, როგორც გონება. მე გითხარით თქვენ რომ გონება იგივე ცნობიერებაა, ის თუ არის უსასრულო ცნობიერება, ეს არის დისკრეტული ცნობიერება, მოაზროვნე ცნობიერება, ანუ გონება. და შედანოსველო შენა, თუ კი იმას გეუბნება რომ მე მამაში ვარ და მამა ჩემშიაო, ხო? პირდაპირ გეუბნება რომ მე ცნობიერებაში ვარ და ცნობიერება ჩემშიაო, ხო? მაგრამ თუ ამებს დღესაც ვერ იგებთ, იმის მიხედვას რაღაც უნდა თუ მამა არის სულიწმინდის წყარო და იესო იძახის რომ მე მამაში ვარ და მამა ჩემში არისო, თუ მამას იესოში არის და თუ მამა არის სულიწმინდის წყარო, რაღაც უნდა ავტომატურად მაშინაც გეთქვათ რა, რომ სულიწმინდა იესოდანაც გამოვა, იმიტომ რომ მამა არის მაშინ და მამა არის სულიწმინდის წყარო, არ ვიცი რა დაგემართლოთ, როგორ დაგემართლოთ რა. მამაში არ გიგათ რომ გაიგოთ ხალხო. თქვენი მონდომება ის არის რომ არაფერი არ გაიგოთ, კაცო. მე არ ვიცი რა. საკითხებთან დაკავშირებით დღემდე რო არ იქნება გამოხმაურება ამ ქვეყანას არც მოძღვარი ყოლია, არც თეოლოგი ყურია და არც არავინ. აბა დრო